ვახო, დღეს ვამზადებთ ყველასთვის საყვარელ და ცნობილ რეცეპტებს იმ ადამიანებისთვის, რომლებისთვისაც სტანდარტული, ნორმალური პორცია არასოდეს არ არის საკმარისი. სწორედ იმ ადამიანებისთვის, რომელთა ლექსიკონში სიტყვა დიეტა არ არსებობს. სწორედ ამიტომაც ვამზადებთ პიცის ნამცხვარს. კი. ბევრი ინგრედიენტებით და რა თქმა უნდა ნამდვილი იტალიური სოუსით. შეიძლება 3 პომიდორი. ახალი პომიდორი, ამას ყველაფერს დავაბლენდერებ. დავჭრი. მოკლედ არადა დღეს დილიდან ვფიქრობდი, რომ დიეტაზე ვიქნები. დღეს არა. გამოგვივა ძალიან გემრიელი სოუსი, გვექნება პიცის ცომის რამოდენიმე ფენა, ბევრი ყველი. პომიდორს დავჭრი დიდ კუბებად, რომ მარტივად დაბლენდერდეს. 3 პომიდორი საკმარისი იქნება. ჩვენს გამოუშვებს, ამას კიდევ ტომატის პასტას გავუკეთებ. მე პარალელურად უკვე შევათბო ბრძეს, რადგანაც ცომს, რომელსაც ვამზადებთ, ჭირდება საფუარი, შესაბამისად თბილი რძე უფრო სწრაფად გააქტიურებს საფუარს. ავანთოთ ცეცხლი. დაგვჭირდება დაახლოებით 400 მილილიტრი რძე, რადგანაც საკმაოდ დიდ პორციას ვამზადებთ ცომის. უბრალოდ შევათბოთ. არ უნდა დუღდეს, ხო? არა, არა, თორე პირიქით მოკლავს საფუარს და აღარ ამოვა არასოდეს. აჰა. 3 კბილი ნიორი, ახალი ნიორი, ტომატის პასტა, ერთი დიდი კოუზი. აქვე დავუმატებ შაშკლავს და რა თქმა უნდა, ცოტათი ორეგანო. ჩვენ გვაქვს პრინციპში იტალიური ცოცხალი პომიდორის სოუსი. ხო? ხო. რომელსაც მე გემრიელი. კი, რა თქმა უნდა, მითუმეტეს, როდესაც კარგი პომიდორი გვაქვს სეზონური. იდეალური გამოიქნება. ცოტა ზეითუნის ზეთი. ესე იგი, დაახლოებით 1/2 ჩაის კოვზი ორეგანო, 1/2 ჩაის კოვზი შაშკლავი და ზეითუნის ზეთი. დაახლოებით 30 მილილიტრი. და ამას ყველაფერს დავაბლენდერებ. ა, მარილი დამავიწყო. ცოტა მარილი. გემოვნებით, რა თქმა უნდა. სანამ სოუსი დაბლენდერდება, მე უკვე დავიწყებ ცომის მომზადებას. ძე უკვე თბილია. დაგჭირდება დაახლოებით 25 გრამი საფუარი, ცოტა მარილი, დავუმატებ რძე თბილი. და რა თქმა უნდა შაქარი, დაახლოებით 1 სუფრის კოვზი. პიცის სოუსიც ზად არის. აქ აქვს პროშუტო, ძალიან კარგი ხორცია, ეს არის უგემრიელი პიცისთვის. ამას უბრალოდ გადავახვევ ასე, რულოს გავაკეთებ. და დავჭრი. პროპერ მე მარტივად იყოს მოსაყრელი. რა ძალიან კარგ პიცას ვაკეთებთ ჩვენ, ვამზადებთ. არა. ძალიან გიჟურ პიცას ვამზადებთ. ხო. პიცის ნამცხვარს. აი ასე. რა თქმა უნდა, ბეკონი ბევრი გავუკეთოთ დაახლოებით. 200 გრამი გავუკეთოთ. ბეკონი 200 გრამი. პრინციპში თითქმის ყველა ინგრედიენტი მზადა გვაქვს. გამოვიყენებ მოცარელას ყველს და სულგუნის ყველს. სულგუნი გვაქვს ჩვენ 300 გრამი და მოცარელა 200. რა სწავარია უნდა გამოვიყენოთ ნაკლებად მარილიანი სულგუნი, რომ ძალიანაც არ გადამლაშდეს და ისეთი არ გამოვიდეს თვითონ პიცის ნამცხვარი. გავაგრძელებ ცომის მომზადებას. ნახე როგორ გააქტიურდა საფუარი, დაიწყო უკვე ამოსვლა. დუღილივით, ხო? ეხლა უნდა დავუმატოთ დაახლოებით 800 გრამი ფქვილი. ნელა-ნელა დავამატებ. გადმოვიდა ჯამში. მოცარელას ყველი. ცომი თითქმის მზად არის, ეხლა დავუმატებ ერთ ცალ კვერცხს იმისთვის, რომ კარგად შეიკრას ცომი. და რა თქმა უნდა, შემდეგ თბილ ადგილას უნდა გავაჩეროთ დაახლოებით 1 საათის მანძილზე, რომ კარგად ამოვიდეს და გაორმაგდეს ზომაში. მოცარელას ყველი გავხეხე და კარგად აურევ სულგუნის ყველთან. ცომი მზად არის, ცოტა მოვაყაროთ ფქვილი ზემოდან. რამბავი ყველი არის, ვახო. სამნაირი ხორცი, ორნაირი ყველი, რა თქმა უნდა, უგემრიელი პიცის სოუსი. და რძეზე მომზადებული ფაფუკი ცომი
რომელიც უგემრიელეს იქნება და კარგად დაიბრაწება და ხრაშუნაც იქნება. ეხლა რა თქმა უნდა გავაჩეროთ ერთი საათით თბილ ადგილას იმისთვის, რომ კარგად ამოვიდეს და გაორმაგდეს ზომაში. ცომი უკვე ამოვიდა. ნახე როგორი ფაფუკი და ნაზი არის. ცოტა ფქვილი. პირველ რიგში ორ პატარა გუნდას გავაბრტყელებ და ტაფაზე გამოვაცხობ. და ეს იქნება ორი შუა ფენა პიცის ნამცხვრის. ავანთოთ ცეცხლი, კარგად უნდა გავახუროთ ტაფა და გამოვაცხოთ გუნდები. ცოტა ფქვილის დახმარებით გავიყვან, ინციფშინო მოვარგო ზომას. ამ შემთხვევაში კიდეებს არ ვუყურებ, რადგანაც შემოვაჭრი ზედმეტ ცომს, რომ კარგად ჩაედიოს ფორმაში. გადავიტანოთ ტაფაზე. გავშალოთ. და დაველოდოთ ორი წუთი სამხარეს დაიბრაწება და შემდეგ ამოვატრიალებთ. იმდენ სოუს და ყველს ვიყენებთ და სამნაირ ლორს, რომ შუაში ცომი ვერ გამოცხადა და დარჩება რბილი. ამიტომაც წინასწარ ბრაწავთ, რომ ჩამოჭრი, კარგად გამოჩდეს ფენა ცომის და იყოს ხრაშუნა. ამ სუპერში მე სოუს გადმოვიტან ჯამში, მარტივად რომ დავასხათ მე ცომს. სად არის უკვე პრინციპში სამხარეს? ნახე. შვენიერი. ყველაფერი მზად გვაქვს, ბეკონი, სალამი, პროშუტო, ყველი სოუსი. პირველი ფენაც უკვე გამოცხვა. კი, ეხლა შემდეგი ფენაც გადავიტანოთ, ასე გავშალოთ. ესეც კარგად დაიბრაწება და შემდეგ უკვე ავაწყოთ. შვენიერი, ხო? კი. ამოვატრიალოთ. სად არის ესეც? გადმოვიტანოთ. ამოვჭრათ. სანამ ცხელია, ძალიან მარტივად იჭრება. მოკლედ, სანამ დავიწყებთ აწყობას, რა თქმა უნდა, ქვემოდან უნდა ამოვაკრათ ცომი მთლიანად, ისე რომ კედლებიც დაიფაროს ფორმის. აი ესე დაახლოებით ორმაგი, ხო? ეს არის დაახლოებით 150-180 გრამი. კარგად გავიყვანოთ. გადავიტანოთ ფორმაში. მშვენიერი. მზად ვართ. მოკლედ, ერთი ამოკრული ცომით ფორმა, ორი ცალი წინასწარ გამომცხვარი პური. ავაწყოთ, ხო, უკვე? კი. ესე იგი, პირველი სოუსი. რა თქმა უნდა. სუთლიანად რო იყოს დაფარული. შემდეგი. ორნაირი ყველი, სულგუნი, მოცარელა. სამათ უნდა გავუვოთ, რა თქმა უნდა. სალამი. პროშუტო. ძალიან კარგი რაღაცას ვაკეთებ ჩვენ. ბეკონი. ჩაფინე. პური. ესე. კლასიკური იტალიური პიცის სოუსი. ისევ ყველი. სალამი. პროშუტო. ბეკონი. ცომი. კარგად დააწიკე. და ბოლოფენა, ხო? კი, ბოლოფენა ღია იქნება უკვე. შუაშიც გავაკეთოთ. პროშუტო ისევ. ბეკონი. და რა თქმა უნდა, იტალიური პარმეზანის ზემოდან კიდე. მინიმუმ 50 გრამი. გვერდები. გაულამაზოთ, ხო? ზედმეტი ცომი მოხსნათ. მზად ვართ გამოცხობისთვის. ვაცხობთ 180 გრადუსზე გახურებულ ღუმელში. დაახლოებით 15 წუთით.
აუ რა რომანტი აქ ნახე ბოდი ხილა ხილა ა ძალიან ცხელია აი ეს არის ულამაზესი პიცის ნამცხვარი რომელიც ზუსტად საჩვენოა გაჭერი გაჭერი ვისაც უყვარს დიდი პორციები ესეთი ნაჭერია. მე სამხელას მიჭრი? ო რა. მე უფრო დიდი მომიჭერი. უფრო მიყვარხარ. ეს არის 2000 კალორია. აუ, ეს პიცა ხელით იჭმევა. აა, რადგან პიცა არის, არა აქვს მნიშვნელობა როგორი ზომის არის, ხო? რა არის, შეხედე. ეს არის გიგანტური პიცის ნამცხვარი. ხო. ხო. ყველაზე გემრიელი პიცა რაც კი მიჭამია. აბა, ხედა ხო? ეს არის სამაგი პიცა. სამაგი ყველით, სამაგი ლორით. სამაგი ხრაშუნაპურით. აი წინასწარო გამოვაცხოთ. კი, კი, მე არ ვცალია სალაპარაკოთ, ძალიან გემრიელია. სუპერია. ვამზადებთ ბურგერს, როგორც ამ შემთხვევაში არანორმალურ ბურგერს. ხო, ეს იქნება დახურული ბურგერი, რომელსაც ბევრ ზეთში დავბრაზავთ. საქონლის ხორცი, რა თქმა უნდა, გატარებული. აჰა. დაახლოებით 300-350 გრამი დიდი ბურგერი უნდა იყოს. ქართული მდოგვი, ცოტა სიცხარე რა გქონდეს, ერთი სუფრის კოვზი, ნიორი, ერთი კბილი, ვორჩესერი სოუსი, ცოტა, ბევრი არ გვინდა. მარილი, რა თქმა უნდა. გემოვნებით. პირშუშხა ცოტა, ერთი ჩაის კოვზი და ეს ყველაფერი კარგად უნდა ამოზილოთ. ამით ჯერ არ მორჩენილა. მე დავიწყებ სომის მომზადებას. დამჭირდება თბილი რძე, დაახლოებით 150 მილილიტრი, ცოტა მარილი, საფუარი, დაახლოებით 10 გრამი. ამას მოურიოთ. დაველოდები დაახლოებით 5 წუთი, რომ გააქტიურდეს საფუარი და შემდეგ უკვე ქვილს დავუმატებ. ხორცი კარგად ავზილე, მოცარელას ყველი დიდ ნაჭერს მოვაჭრი. მე ბურგერს ავიღებ. ახლა ბურგერს ვაკეთებ. ეს არის სუპერ ბურგერი. კი. შუაში ჩავდებ ყველს. ეს იმედი უნდა გავიღოთ. ერთი ადამიანის პორცია, ну შეიძლება. ცოტა ადამიანი. ცეცხს ავოთებ. ზეთი. კარგად გავაცხელებ ტაფას. სანამ იწება ხორცი, მე დავასრულებ სომის მომზადებას, რადგან უნდა დაველოდოთ, რომ ამოვიდეს. ესე იგი, ვამატებთ 250 გრამ ფქვილს. ძე, საფუარი ფქვილი. ცოტა მარილიც. ჯერ მოვზელ და დავუმატებ შემდეგ დარჩენილ ფქვილს. ორივე მხრიდან უნდა დავუბრწოთ ეს ბურგერი, უკვე შემიძლია მოატრიალო. ეს გამოვა რაღაც ძალიან მაგარი. მე ცომში ხომ უნდა დავუმატო კვერცხი, ერთი ცალი. ყველმა დაიწყო უკვე გამოსვლა, შეგვიძლია გადმოვიღოთ. ჰებშზე. ამავე ცხიმში დავბრწოთ ბეკონი. სანამ ბეკონი იბრაწება, დავჭრი ხახვს. ხახვი გვინდა კარამელიზებული, მაგრამ ხორცს ძალიან უხდება. კი, რა თქმა უნდა. ცოტა მოტკბო გემოც, ნამდვილად სასურველია ესეთ ბურგერში თანაც.
Aha, მეც დარჩენილი ფქვილი დაუმატე და ახლავით 250 გრამი ფქვილი დამჭირდა სულ. ცოტა მოვაყაროთ ფქვილი და შევინახოთ თბილ ადგილას და ახლავით 40 წუთი. და მზად იქნება. ბეკონს დაიბრაცა. გადმოვიღებ ბეკონსაც. ცხიმი ძალიან გჭირდება, აქ არის ბეკონის ცხიმი, საქონლის ხორცის ცხიმი და აი ამ ცხიმშივე ეს ხახვი დაუბრაცოთ, ხო? მარილი, ვორჩესტერის სოუსი და ბალზამიკო. სწორედ სიტკბოს აიღებს ხახვი უკვე შესქელებული ბალზამიკოც. ვორჩესტერის სოუსი, ბალზამიკოც და ახლობით 10 მილილიტრი. ცოტა ტაბასკო, მაგრამ ცხარე იყოს. აუ! ცეცხს აუწევ. ხავს კიდე დაახლოებით 5 წუთი დასჭირდება. რბილი უნდა იყოს. კი. სამოსებოში მოამზადებს სოუსს. სოუსის უჭირდება კეჩუპი დაახლოებით 200 მილილიტრი. პირშუშხა. დიდი სუფრის კოზი. აჰა. ცოტა მარილი. რა თქმა უნდა ტობასკო. ვორჩესტერის სოუსიც. შეიძლება რაღაც ძალიან გემრიელი. ტობასკო. ცოტა. ცოტა. ან უფრო ბევრი. ვახო, კიდე რომ მარტო შემჭამო. ხო? კი. ნამდვილად ტობასკო ჩაარ. და კარგად ამოურია. სოუსი მზად არის. ხახვიც მზად არის. დარჩა ცომის ამოსვლა და ახლობით კიდევ 20 წუთი დაგჭირდება იმისთვის რომ კარგად გაფუდეს ცომი და დავასრულებთ უკვე ბურგერის მომზადებას. ცომი უკვე მზად არის, ნახე როგორ გრბილია, ამოვიდა. მაშინ მე უკვე დავიწყებ ყველი სოუსის მომზადებას. ყველი სოუსის მომზადებას გჭირდება დაბალი ცეცხლი. ცოტა ნახები რომ ყველი კარგად გაიხსნას. ნაღები დაახლოებით 70 მილილიტრი. ეს აბსოლუტურად საკმარისია და რა თქმა უნდა ბევრი ყველი. პირველ რიგში გავხეხავ მოცარელას ყველს. მოცარელას ყველი 100 გრამი. ანუ ბურგერის ხორცშიც გვაქვს ყველი და ზემოდან ვუმზადებთ ყველის სოუსს. კი, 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 ძალიან მაგარი იქნება. პარმეზანის ყველი. აჰა. დაახლოებით 80 გრამი. მოგეთ საკმაოდ სქელი უნდა იყოს, ხო, სოუსი, რადგანაც ჩვენ დახურული ბურგერი გვაქვს, რომელიც მაღალ გრადუსზე ზეთში დაიბრაწება, რო არ გადმოვიდეს, ხო, ყველი, ამიტომ სქელი სოუსი უნდა იყოს. და ცოტა სულგუნსაც გავუკეთებ. სულგუნიც დაახლოებით 100 გრამი. სამი ყველი სოუსი. ჩვენი არანორმალური ბურგერისთვის, ხო? ეს კარგად უნდა მოურიოთ. ყველი სოუსი უკვე თითქმის მზად არის, ამიტომ ჩვენ შეგვიძლია უკვე გავახუროთ ნელ-ნელა ზეთი, რომელიც აი ამ ქვაბში მაქვს უკვე მომზადებული. ყველი სოუსი უკვე მზად არის, გამოვთავ. ცომი. ეხლა რა თქმა უნდა დაგჭირდება ცოტა ფქვილი. გადმოვიტანოთ. ხაჭაპურივით ვაკეთებთ. ხო, უბრალოდ გავიყვანთ ოდნავ. დიდი. ბურგერის ხორცი. ეხა დაგჭირდება. ხო. თან ცოტა შეგრილდა, გასქელდა სოუსი. აი ამ კონსისტენციის უნდა იყოს, რომ არ გახეთქოს ცომი. საკმარისია. ვარჟივით არის. ხახვი ვორჩესტერ სოუსში და ბალზამიკოში. ესე კავშალოთ. ბეკონი. რა თქმა უნდა. და შევკრათ პური. როგორც ხინკალი პრინციპში. ზარმაზარი ბურგერი. ესე, ცოტა ფქვილი. კარგად უნდა შეიკრას. ხო. შვენიერია. აჰა, ხა ამას 18 ნაკეცი არ ეკმება. მოკლედ, დაბალ ცეცხლზე 5 წუთი. აუცილებლად კაფქირზე დავდოთ, რომ კარგად შეიწყოს. აი, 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 ეგ არის. ეგ არის.
ეხლა ნელა-ნელა გახურდება ესეთი უფრო და ნელი ტემპით მოამზადებს ბურგერს შიგნიდანაც. გარდა იმისა, რომ ცომიც უნდა ლამაზად მოიბრაწოს, ჩვენ რადგანაც ბოლომდე არ შევწვით ბურგერი, სითბო და სიმხურვალე ბოლომდე უნდა შევიდეს. ოქროსფერი როგორც კი იქნება, მზად არის. ახერა კარგად მოიხურება თავი. ოქროს ფრათ არის დაბრაზული. მატერიალი. ოღო. აი რა ცხელი. ოპა. ეყოფა რაც თავია, ნელა ვამზადებდით 5 წუთი გახურებულ ზეთში. მოდი ფთხილად. აუ რა არის ეს? ეს არის არანორმალური ბურგერი მართლაც. ეთია როგორც მიყვარს რა ის მედიუმი რო არის. საშუალოდ შემწვარი, რა თქმა უნდა, როცა კარგი ხორცი გაქვს, საქონლის უნდა იყოს საშუალოდ შემწვარი. ა ხელთა თვალები გჭირდება. დაიწყეთ. ვერ გავიგე? არა. ვერა უნდა მოამზადო. ამას ვერ აღწერ. ეს ყველაზე გემრიელი ბურგერი რაც კი მიჭამია. არ დაგვავიწყდეს. გემრიელად უყურეთ სიუჟეტს. გამარჯობა, გიორგი ჯავახიძე, 29 წლის შემზარეული. საყვარელი ინგრედიენტი. საყვარელი ინგრედიენტი ჩემთვის მაინც როზმარინი, იმიტომ რომ ხორცთან მიწევს მუშაობა და ხორცისთვის ძალიან ფაქტიურად ძალიან დამახასიათებელია, ძალიან სხვანაირ გემოს აძლევს. რომელ ყოფილიყავ მზარეული? იქნებოდი? ჩემი საზრით ტურისტული კომპანიის თანამშრომელი და ტუროპერატორი. იმიტომ რომ ძალიან მიყვარს მოგზაურობა. რომელი ქვეყნის სამზარეულოს გამოარჩევ? გამოვარჩევ რა თქმა უნდა იტალიურს. რატომ? იმიტომ რომ ჩემი პირველი საზღვის ნაბიჯები იტალიურში იყო. პირველი კერძი რომელიც გაგიფუჭდა? პირველი კერძი რომელიც გამიფუჭდა იყო რა თქმა უნდა პიცა. და ანუ კატასტროფა განიცადა ჩემო გაკეთებულმა პიცამ, ერთხელ გამოვაცხე და დამეხა, მეორედ საერთოდ დაუწვი. ისტორია სამზარეულოში რომელიც არასოდეს დაგამოწდებას. ბავშვთა დაცვის დღეს 200-მდე პატარა ბავშვს გავაკეთებინეთ, პიცას ვაკეთებინეთ მთელი დღე და ეს ემოციის სიხარული არავის არ დამოუწყდება მარტოხელს. რას ნიშნავს თქვენი გუნდი თქვენთვის? ჩემი გუნდი ჩემთვის წარმატებას ნიშნავს. სიტყვა რომელსაც ყველაზე ხშირად ამბობთ სამზარეულოში. დროზე. ზარეულების დამეთანხმები ან აქ როი იქნება. საუკეთესო რჩევა რომელიც მიგიდიათ კარიერის განმავლობაში? მოიტვინა და მოიგებ. ყველაზე ეგზოტიკური ადგილი. შავ ხევ სურათი ჩემთვის. რაში გამოიხატება კრეატიულობა სამზარეულოში? კრეატიულობა გამოიხატება ახალი კერძების მოფიქრებაში, გემოების, ახალი გემოების შექმნაში, დასმაში. კერძი რომ გემრიელი გამოვიდეს, როგორია შენი რეცეპტი? რა თქმა უნდა, მთელი გული უნდა გააკეთო ის. კერძი რომლის ჭამის ხასიათზე სულ ხარ? ჩემი გაკეთებული შემწორი კარტოფილი. 10 წლის შემდეგ მე ვიქნები? ალბათ ისევ სამზარეულოში და ფიქრობ რომ უკვე ჩემს საკუთარ რესტორანში. წარმატება არის? წარმატება არის, როცა როდესაც შენ დასახულ მიზანს აღწევ ცხოვრებაში. სტიმულს მაძლევს? განვითარების პერსპექტივა. ბავშვობაში ყველაზე მეტად მინდოდა? ფეხბურთელი გამოსულიყავ. მენატრება? მენატრება ისევ და ისევ ის დრო, როდესაც საფრანგეთში და იტალიაში პრაქტიკებზე ვიყავი წასული. ვამაყობ?
ვამაყობ საკუთარი ოჯახით. როცა მაქებენ. უხერხულად ვქნობ თავს. ყოველთვის მზადვარ. ახალი გამოწვევებისთვის. გარჩევას მისცემდი დაწყებულებას. რა თქმა უნდა, რაც შეიძლება მეტი მონდომება და პასუხისმგებლობის გზნობა უნდა ქონდეთ ძალიან დიდი. როგორც ბავშვობიდან მახსოვს, ბავშვობიდან წარმოდგენაში მახსოვს, ძალიან მიყვარდა ნაძვისკები, ალბათ ნაძვისკების გემო ბედნიერებას. დღეს მე მოგიმზადეთ იტალიური სალათი ვირჯინია, დეკეულის რბილი ნაწილით რიბაით და ჩვენ ტრადიციული კერძი ხინკლა სოკოს სოუსით. იმედია ისიამოვნებით.